უფლის ციხეს და სისხლისფერი ყაყაჩოს წვეთი არა დაღურილის დასაღურელის ალბათ მაცნია. არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. მე დავინახე სვეტი ცხოვლის 12 სვეტი 14 ციხე ზეგნებიდან ლაჟვარდს გასჭრია. არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი არ გამაჩნია. შვედიერია ორ ზღვა შუა კავკასის ხედი და კითხვა ვინ ვის ბებერგულში ლახვრად მაჩნია. არავით არის სხვა სამშობლო ამაზე მეტი არავით არის სხვა გზა სხვა ხსნა არ გამაჩნია.